იღებს და აშუქებს არაჩვეულებრივი საკაბელო ტელევიზია, რომელსაც ჰქვია შონი ტივი, იგი დიდ გაერთიანებაში გაწევრიანდა და შესაბამისად მოიცავს დანს, უხიანს, დიდუბეს, ნახევარ დიდუბეს, ნახევარ საბურთალოს და ვაკეს და მალე ალაბასა და ისანშიც გადავალ. შესაბამისად თქვენ დღევანდელი კონცერტი შეგიძლიათ იხილოთ ინტერნეტში. დღეს დარბაზში ამ შონი ტივის ხელმძღვანელი ბატონი კობა ციმაკურიძე მძანდება. მოგესალმებით ბატონო კობა და იმედია მალე ვიხილავთ ამ კონცერტს, ანუ შონი ტივიზე შეხვალთ და იხილავთ დღევანდელ კონცერტს. კიდევ ერთი სათხოვარია ჩემო ძვირფასებო, ჟიურის წევრების წინ განსაკუთრებულად მისვლა მოსვლას მოერიდოთ, რადგანაც აღქმაში ხეში ახელი არ შეუშალოთ ჩვენს პატივცემულ წევრებს, შესაბამისად კამერის წინ და გავითვალისწინოთ. ახლა კი განსაკუთრებული სტუმარი ყავს, ეს არის ბავშთა სანიმუშო სახალხო ქორეოგრაფიული ანსამბლი „სალხინო“. ეს არის მთელი ოჯახი, მთელი დინასტია, რამდენიმე თაობა ქართული ცეკვისა და ქორეოგრაფიის სამსახურში, სახელმწიფო ანსამბლები თავიანთ წარმატებას სწორედ ბაღდავაძეების ოჯახს უმადლიან. აი ისინიც, ქორეოგრაფები დონა გურგენიძე და ოთარ ბაღდავაძე, ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი ოლეგ ბაღდავაძე. აჭარული განდაგანდა ცეკვავს „სალხინო“. Thank you.
ბატონო, ანგი, თუ შეიძლება, ტუში მომუშავე, ტუში, რადგანაც საინტერესო მომენტი იქნება დღეს ამ სცენაზე. უმეტესი მადლობა ყველას აქ დამსწრეთ და ბატონ ოლექს ხომ სცენაზე შემოგზავნეს. მადლობა, მომდევნო. გაცნობ, გაერთიანება საქართველოს ანსამბლ ერისიონის სამხედრო ხელმძღვანელს რევაზ ჭოხანელიძეს. გახსოვთ გიორგი, აი აქ რომ გვერდით ბატონი რევაზი დათელი დაადგეს მის ქსოვნას. და ეს რა თქმა უნდა ანსამბლს ეკუთვნის და თქვენი სტემარქით მე ვიდა ეს გადავზე ბატონ ოლეგ ანსამბლის სავიზიტო ბარათი. ეს არის ანანო კლიმაძე. ანანო ესე გარგო. გაიტარდე დიდი ლამაზი ოხტა და ათეთიო შემართებით იცეკვე. თანახმა ხარ? აჰა, ძალიან კარგი. აპლოდისმენტები ანსამბლის სამხედრო. სახელმწიფო ანსამბლების მთავარი რეზერვი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბავშვებო, შეგიძლიათ კულისებში ბისოკაცის ადგილ დაუბრუნდეთ. ეს ანანო რაგოგოა. შენს ბავშვობას მაგონებს კლარა.